4 დაუვიწყარი დღე ოპერის მოყვარულებს თბილისში პირველი საოპერო ფესტივალი გაიმართება კონსერვატორიის დიდ დარბაზში 9-დან 25 ივლისამდე. ქართული ოპერის ვარსკვლავები კონცერტებს გამართავენ ფესტივალზე სპეციალური სტუმრების სტატუსით ახალგაზრდა მევიოლინე, ვალერი, სოკოლოვი, ანტონინის უნივერსიტეტის გუნდი და უცხოეთში მოღვაწე ქართველი, მომღერალი. რამაც ჩიკვილაძე იმყოფებიან. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის დასი ფესტივალისთვის ემზადება. პირველი საოპერო ფესტივალი ხვალ კონსერვატორიის დიდ დარბაზში გაიხსნება. თბილისში ახლა ესეთი ფესტივალი არის, ფესტივალები, რომლებიც რამოდენიმე წელიწადში ერთხელ იმართება, მაგრამ ეს მე მგონი იღებს ყოველწლიურ ხასიათს. აქ ჩამოვლენ ჩვენი სახელოვანი ქართველი მომღერლები, რომლებიც დღეს მოღვაწეობენ უცხოეთში, ასევე აქაურებიც, რომელიც არც თუ ნაკლებად ღერიან თბილისში. და მე იმედი მაქვს, რომ ეს ფესტივალი ძალიან დიდ სიყვარულს დაემსახურებს. ამ დარბაზში ჯუზეპე ვერდის ყველაზე რთული ოპერის ნაბუქოს რეპეტიციები მიმდინარეობს. 15 წელი ჩვენ ვღერით ვერდის ნაბუკოს. მე გახლავართ თავარი პარტიის აბიგაილის შემსრულებელი, საკმაოდ დრამატული, რთული პარტია, ალბათ სოპრანოსთვის ეს ისეთი პარტია, რომელსაც ამბობენ, რომ აი მივედი ამ პარტიამდე, რომ შემესრულებინა. მე ვასრულებ ნაბუქოდონოსორის პარტიას. მაქვს დებიუტი ამ პარტიაში. რაღაცნაირი უცნაური განცდა მაქვს ისიც. უცნაური პარტიაა და რა თქმა უნდა, ღელვას არის, მაგრამ ძალიან დიდი აზარტია. ფურიბონდო della si ფესტივალის 4-ვე კონცერტი იტალიელი დირიჟორი, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის მუსიკალური ხელმძღვანელი ჯანლუკა მარჩანოუ დირიჟორებს. ვერდი ფესტივალი, because we have ამ ფესტივალზე შესრულდება ვერდის ნაბუკო, ტრუბადური და ატილა. ეს კარგი შანსია ქართველი მომღერლებისთვის, მათი უმრავლესობა პირველად მონაწილეობს ამ ოპერებში. ჩვენ ყავს სპეციალური სტუმარი, საერთაშორისო დონის მევიოლინე, ვალერი, სოკოლოვი, რომელიც ხვალწარდგება მაყურებლის წინაშე. მოხარული ვარ, რომ ქართველ მაყურებელს აქვს შესაძლებლობა ამ ფესტივალით ისიამოვნოს. ჩვენ გვჭირდება ეს ფესტივალი და მჯერა, რომ ყოველ წელს გავიზრდებით და უფრო საინტერესო კონცერტებს შევთავაზებთ მაყურებელს. ვერდის საიუბილეო წელთან დაკავშირებით ქართულ საოპერო ფესტივალზე იტალიელი კომპოზიტორის 3 ოპერა დაიდგმება. ხვალ კი პირველ ქართულ საოპერო ფესტივალს პეტრე ჩაიკოვსკის სერენადა გახსნა.